მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ანეკდოტების შეჯიბრებას. მე და მარიამი შევეჯიბრებით ანეკდოტების მოღონაში და ვისი უფრო სასაცილო იქნება. ვიწყებთ ორ-ორით. და ნიკა არის ჩვენი ჟიური. გამარჯობათ. გამარჯობათ. ცოტა დავუჭირო. მივდიოდი გზაზე, ერთხელ მივდიოდი გზაზე და დავინახე გველი სიგარეტს ეწეოდა და ნოკია ურეკავდა. ეს პირველი. ეხა მეორე. შემოვიდა გაზაფხული აყვავილდა ნუში, იმხელაზე გავაქვე სამ დროს მოხვდა ყურში. ეხა არის მარი და ვნახოთ ვისი უფრო კაი იქნება. შემდეგი ვარ მე და პირველი ანეკდოტი არის ესეთი. ბავშვი ისეთი მახინჯი დაიბადა, ექიმება თქვენს. ეს არსება თუ გაინძრევა, ესროლება. ეს არის თამარის არჩეული ანეკდოტი. კარგი, შემდეგი. მეორე. ძვირფასო, ხვალიდან ძვირად ღირებულ ბინაში ვცხოვრობ. ვა, ახალ ბინაში გადავდივართ? არა, ბინის ქირა გაზარდეს. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ამით დავასრულეთ და შემდეგ სერიასაც გადავიღებთ მალე. გამარჯობათ ნახვამდის. ხო, ჩემი შალვა ნახვამდის მეგობრებო და შემდეგ სერიასაც მალე გადავიღებთ. ნიკა, ვინ გაიმარჯვა შენი აზრით? რა თქმა უნდა, თამაში. გავიმარჯვე მე. მე გავიმარჯვე. კაი, ორივე ხართ მოგებულები, ბრავო. ორივე ვართ მოგებულები. კაი, ნახვამდის გამოიწერეთ არ აი ეს არის მეგობრობა.